ხელმძღვანელებს რამდენად თქვენ იყავით ჩართული უშუალოდ პოლიტიკურ პროცესებში თუ მხოლოდ ჯაბაიოსელიანი იღებდა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს? პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში ჩვენ საერთოდ არ ვიღებდით მონაწილეობას. ჩვენ ვამბობდით იმას, პოლიტიკოსებმა მიხედონ პოლიტიკას, ქვეყნის აღმშენებლობას, ჩვენ თუ დაგვევალება იარაღით დაცვა ქვეყნის, ჩვენ დავიცავთ. ასე რომ ჩვენ პოლიტიკაში არც გვესაქმებოდა და არც გვინდოდა. რა რაი ძალიან მნიშვნელოვანია, საიდან ქონდა მხედრიანს ფული? იცი რა არის, ძალიან ბევრი მსურველი აღმოჩნდა იმ პერიოდში, რომ მე მაშინ ვიყავი სამეურნეო საბჭოს თავმჯდომარე მხედრიონის და მე ვიცოდი საიდან შემოდიოდა ფული. აი ბევრი ბიზნესმენი იყო, ბევრი კომუნისტების დროინდელი ფაბრიკების იმების დირექტორები იყვნენ და ისინი იხდიდნენ ფულს. ნებაყოფლობით? ნებაყოფლობით. ხედრიონის მთავარი შეცდომა რა არის თქვენთვის? ხედრიონის არ ვიცი, ვერ გეტყვი. სამეგრელო არა? იცით რა არის, გააჩნია რანაირი კუთხიდან შევხედავთ ამ ამბავს. მაშინ საქართველო ორად იყო გაყოფილი. ორ ხელისუფლებიანობა იყო საქართველოში. ისე რომ თქვენ ძალით მშვიდობას ამყარებთ. დროულად ჩვენ ძალით რა, ჩვენ გავაგზავნეს სახელმწიფომ, ჩვენ ნებით იქ არ წავსულვართ. მაშინ უკვე შევარდნაძე იყო, რომელმაც გავაგზავნა, რათა ერთ ხელისუფლების გავერთიანება. თუმცა შემდეგ თავად შევარდნაძე იყო გაკრუებული გადამწვარი სოფლებით და ამბობდა, რომ არელოდა ამას მხედრიონიდან. მოკლედ, რაც გააკეთეს სასიგეთო აფხაზეთში, ყველაფერი წყალში ჩაყარეს აქ. სხვა შორის, დოდო გუგეშაშვილს რო კითხო, დოდომას კი ქალია ხო კაცო და ვაჟკაცი ქალია. დოდომას გადაწვა ერთი სოფელი და მოვიდა ერთი ქალი, ადრიდან იცნობდა, ეტყობა რაღაც კონკაშვილიდან, ურში ჩამჩურჩულა. წაიყვანე მხედრიონი აქედან და საქართველო ძეგლს დაგედგამს. მოკლედ, რაც გააკეთეს სასიგეთო აფხაზეთში, ყველაფერი წყალში ჩაყარეს აქ. სხვა შორის, დოდო გუგეშაშვილს რო კითხო, დოდომას კი ქალია ხო კაცო და ვაჟკაცი ქალია. დოდომას გადაწვა ერთი სოფელი და მოვიდა ერთი ქალი, ადრიდან იცნობდა, ეტყობა რაღაც კონკაშვილიდან, ურში ჩამჩურჩულა. წაიყვანე მხედრიონი აქედან და საქართველო ძეგლს დაგედგა. რაც გააკეთეს სასიგეთო აფხაზეთში, ყველაფერი წყალში ჩაყარეს აქ. სხვა შორის, დოდო გუგეშაშვილს რო კითხო, დოდომას კი ქალია ხო კაცო და ვაჟკაცი ქალია. დოდომას გადაწვა ერთი სოფელი და მოვიდა ერთი ქალი, ადრიდან იცნობდა, ეტყობა რაღაც კონკაშვილიდან, ურში ჩამჩურჩულა. წაიყვანე მხედრიონი აქედან და საქართველო ძეგლს დაგედგამს. ნახე ეს გოთვერნები შაქრს სად მალავენ, მოდი აქ. შაქრებზე იმებს ნახე სად მალავენ. აქ მოქონდა გასავი ზო 5000 მეტრ. შაქარ. შაქარი ამ ეშეგებისა. თვითონ ხო იციან მე ბავშვებთან ვიყავი და რა ვიცი?